რამდენად ჯერად თვითონ რაჭველებს იმის, რომ უზარმაზარი კასკადური ჰესები მათი მშობლიური მხარისთვის მხოლოდ დადებითის მომტანი იქნება. რომელი უკეთესია რაჭისთვის, ჰესი ტურისტების გარეშე თუ დიდი ტურიზმი, რომლის მასშტაბურობისთვისაც გადამწყვეტია, რომ რაჭაში ჰიდროელექტროსადგური არ აშენდეს. მოусმინეთ თავად რაჭველებს, რას ფიქრობენ ისინი. Hadi. აქ დავბრუნდი რაჭის სიყვარულით. 12 წლის განმავლობაში სიზმარში ვხედავდი. ზურაბ გუტაშვილს ევროპაში საკუთარი ტურისტული კომპანია აქვს, თავადაც გიდად მუშაობს. ახლა მეშვიდე ენას სწავლობს და თვალით დასამუშავებელ მიწას ზომავს. დანარჩენი ტურისტებმა დაუფარცხონ, რომელსაც თავის საოჯახო სასტუმროში მალე მიიღებს. შვეიცარიას არაფრით არ ჩამოუვარდება. ონის კასკადის ლობისტებს, მის მოწინააღმდეგეებსაც იგივე მაგალითი მოყავთ. ჰესი რომ ცუდი იყოს, შვეიცარიაში არ ააშენებდნენო. რო ვიძახით შვეიცარიის ჰესებზე, ხო, შვეიცარიაში როცა ვცხოვრობდი, ყოველ 1 კილომეტრში ჩამწკროვებული არის ქარის ტურბინები. ყოველ მეორე სახლს სახურავზე აქვს მზის ბატარეები, რომელთანაც მოსახლეობას დაახლოებით 80% თვითონ გამოიმუშავებს თავის სამომახამარებლო ელექტროენერგიას. 12 წლის შემდეგ ზემო რაჭაში დაბრუნებულმა თან უცხოელი მეგობრები ჩამოიყვანა. ხარების შენახვა და აქ დაფუძნება კი მას შემდეგ გადაწყვიტა, რაც ზამთარში ფრირაიდისთვის ჩამოსულმა ექსტრემალებმა ერთი საოჯახო სასტუმრო ვერ იპოვეს, რომელსაც გათბობა, ცხელი წყალი და სხვა ელემენტარული პირობები ექნებოდა. როცა ჰესებს საუბრობთ, ამბობენ 8 მილიონი შედის ბიუჯეტში, ხო? ტურიზმით თითეული მოსახლე, მე პირადად ახლა ჩემ უბანში დაახლოებით 5-6 ადამიანი მყავს დასაქმებული. ამას თავი და როგორც გიდები, როგორც მძღოლები, ამას ყველაფერს თავი დავანებოთ. ხო, ეს ფული რჩება თითოეულ მოსახლესთან. ხო უყურეთ, აი ეგ სახლები, მიტოვებული სახლები. ყველას მინდა პასუხისგებლობითა ვთქვა, დედასგეფიცები, ყოველი სახლი არის პოტენციალი საოჯახო სასტუმრო. და დღეს აი თლიან ამ რეგიონში 3-4 საოჯახო სასტუმრო არსებობს. რაჭული ლორით თავის მოწონებას გურმან მოგზაურებთან აპირებს, რიონის ზვირთებით ექსტრემალებთან. თუ რა თქმა უნდა, იმ დროისთვის რიონს რამდენიმე ათეულ კილომეტრზე მილებში არ გადაისვრიან. ჯომარდობა, ხო? ავიღოთ, მე ყოველ ჩამოსვლაზე ჩემ ტურისტებს უნდათ ჯომარდობა რიონზე. всё, მოკვდა ჯომარდობა აღარ არის, დაიკარგა სამუშაო ადგილი ქუთაისიდან, რაჭის რეგიონიდან სპეციალურად მოდიან, რომ ჯომარდობაში დასაქმებულმა ადამიანებმა შემოსავალი ნახონ. აი ტურიზმი რო განვითარდეს, მე გეტყვით მაგალითად ჩემ სოფელში დაახლოებით 52 სახლია, ყველა სახლი გაიღება რა. არჩილი ნიგავზებელია. რიონი პირდაპირ მისი სოფლის თავზე უნდა გადაატარონ. ჰესების მშენებლობას რბილად თქვათ არ მიესალმება. ამ ხელა მასშტაბის კასკადები დამღუპელია ამ ყველაფრისთვის რა, აღარ იქნება ახლა, მაღლა არა ხარ თქვენ ამ ყოფი. სოფლის თავზე ერთ 2 კილომეტრში დაახლოებით სულ დანაპრალებულია მიწა. ეს გვირაბში ჩაპრესილი წყალი, როგორც მოგეხსენებათ, იწვევს ბიძგებს, სეისმურ ბიძგს იწვევს ჩვეულებრივად და ჯერ ისედაც დახეთქილ დამეწყერებულ ადგილებს საერთოდ წამოიღებს იქაობასებიდან. აღარ იარსებებს აღარც ეს სოფლები, აღარც აღარაფერი ალბათ რა. მოგვიწევს ალბათ აყრა აქედან თუ არა. სად უნდა წახვიდე კაცია. აქ დავიბადე, აქ გავიზარდე. ამ წუთშიც ახლა ბებია ჩემი და ბაბუა ჩემი დადის ამ ეზოში ჩემთვის რა, ყველაფერს ასაც ვხედავ, მათ მახსენებს რა, რა ვიცი. ძნელი ამ ყველაფრის დატოვება ესე და გაფუჭება ამ ყველაფრის გავერანება იმის გამო, რომ რაღაც თენი გქონდეს. ონის კასკადის ავტორები რაჭველებს ამშვიდებენ, რომ სოფლიდან აყრა მხოლოდ მთავარი არხის აპოკალიპტური სცენარია. თავად კი ყველაფერი საგულდაგულოდ შესწავლილი აქვთ. ფიზიკურად ჩემი სოფლის თავზე არავინ არ ყოფილა. იქ ვერ მოხდება ისე აქედან თუ არ გაიარა. უცხო კაცი აქ არ შემოსულა. არანაირი დანადგარით და არანაირი ხელსაწყოთი გამოსაკვლევად და გამოსაძიებლად რამის. არჩილის ბებია ბაბუის დანატოვარ შუშაბანდებიან სახლს მიწისძვრის კვალი ახლაც ეთყობა. ჯებირებს გავამაგრებთ რიონის ჯებირებს. როდის იყო ნაშალი რიონსა ამ ხელა წყალს აკავებდა, გამორიცხული თემაა ეგ. გვატყუებენ რა ფაქტიურად თვალში ნაცარს გვაყრიან რა ეგრე გამოდის რა. დაგვასაქმებენ, ვინ დაგასაქმებს სპეციფიკური სამუშაოა, ვინ დაგასაქმებს შენ რას ბურღავს მანქანა დაგაყენებენ და უნდა ურო თუ რაში გადაგიხდიან ხელფას ხო ტყუილი ახლა ეგ. არავინ არაფერს არ დაგასაქმებს, არ სამუშაო ადგილები არ შეიქმნება, დასაქმება ვიღაცები, მაგრამ ადგილობრივი მოსახლეობა ცოტა სავარაუდოდ ალბათ თუ გაკეთდა ეგ რა თქმა უნდა. და თუ მაინც გაკეთდა. ჩათვალეთ რომ ზემო რაჭა იკარგება რა და ვიცი ახლა. ვისაც აქაურობა უყვარს და ვინც იცის აქაურობის ფასი, არ უნდა დაუშვას რომ ეს ყველაფერი მოხდეს რა.
რაჭის ღვინოებს თუ შეცვლის ჰესი? აუცილებლად. შეცვლის აუცილებლად. კიდევ რას შეცვლის? ბევრ რამეს. თქვენს ცხოვრებას როგორ შეცვლის? რა ვიცი, როგორ შეცვლის და ჩვენი უწერის ხეობა განთქმული არის მინერალური წყლებით. და ეს საშიშროება არის მაგისი, რომ წყლები დაქრება. ტყე, მინდორი, ვენახი, პატარა არის. არ არის პატარა. ასე ამბობენ, რომ თუ ჰესი იქნება, რაჭა აღარ იქნებაო. ცოტა გაზვიადებული ხო არ არის? არ ამგონია, რომ იქნეს გაზვიადებული. აი რატო არის ჰესის აშენება იგივე რაც რაჭის დაღუპვა? დაღუპვაა ესა? ხმაი, რაშია საქმე იცი, თუ წყალი არ იქნა, თუ ხეტყი არ იქნა, თუ ვენახი არ იქნა. დაღუპვა, აბა რას ქვია, სხვანაირად რა შეიძლება რომ ვიფიქრო. საქონელიც აღარ იქნება მერე, საქონელს წყალი თუ არ ექნა, ბალახი თუ არ იქნა. მომძანდით. შეიძლება? კი, შეიძლება მოხდა. ნიგავზებისთვის ჰესი არის მომაკვდინებელი, რომ აღიგვანს ნიგავზები მიწისაგან პირისა. აფეთქების შედეგად მეწყერი წაგვიღებს. თქვენ არ დაგინახიათ, როგორი დახეთქილია და მეწყერი არის ჩემი სოფლის თავზე. აფეთქების შედეგად დაიმეწყება და მოისპობა აქაობა და აღარ იქნება. არა ვამფეთქებთ, გავბურღავთო, ქალბატონოთა. თუ გინდა გაბურღული იყოს, მაინც 8 კილომეტრზე და 30 კილომეტრზე გაბურღული. ამდენი ხემცენარე ხო გაგვიფუჭდება? ხომ აღარ გვექნება წყალი, ჩვენი წყალი და ჩვენი ლორგო? აღარ გვექნება. თამარ მეტრეველი ბიოლოგიის მასწავლებელი იყო და ბევრი რამ იცის ამ უსიერი ტყეების, ღვარცოფული მდინარეების, ზემო რაჭის ხელთუქმნელი და მაკურნებელი ბუნების შესახებ. რიონსაც ასეთს იცნობს, ზამთარ-ზაფხულ უწყინარსა და მორჩილს, რომელიც გაზაფხულ შემოდგომაზე ასე გადაირევა ხოლმე და ყველაფერს ლეწავს, რაც გზად შეხვდება. სულ მოგესმება მცენარეთა სამყარო. გაუხმება ფესვები და სულ წიფელა და მუხა არის ამ ჩვენი სოფლის თავზე. აღარ იქნება. სოფლის უხუცესმა ბევრი იცის საერთოდ ცხოვრებაზეც, მაგრამ იქნებ მაინც შეცდომით გონია, რომ რაჭველებს არაფერი გაუვლათ. კანონი არ არის. ფული აქვს ქვეყანაზე და კანონი რო არ არის, ეს ამ წინს, რა თქმა უნდა. რომ არ გაგვივა, კი ვიცით. ვერც ივანიშვილს და ვერც ჩვენ მთავრობას ვერ ვაჯობებ. მისგან განსხვავებით, ახალგაზრდა რაჭველები ადვილად არ დანებდებიან. ისინი 3 წელია იკვლევენ ონის ჰესების პროექტს, ეძებენ და პოულობენ დამოუკიდებელი ექსპერტების დასკვნებს, რომელიც შემოთავაზებულ გარანტიებს არ ემთხვევა და გაცილებით მეტ რისკებს აღწერს, ვიდრე ჰესის მესვეურების ტექსტებში წერია, ფარატინა ფურცლებში, როგორც რაჭველები უწოდებენ. დედაკვინზე გადის, ესე ვთქვათ, ეს დერივაციული გვირაბი. ეს დედაკვინზე საკონტროლო სინჯებიც კი არ არის გაკეთებული. ეს ყველაფერი არ უდევთ ეს მასალაში. საკონტროლო სინჯით ჯერ დედაკვინი ისეთ ადგილას არის, აქაური მოსახლე თუ ესე ვთქვათ არ გაყვა, იქამდე ჯერ გზას როგორ მიაგდამთ. ბავშვობისას ძალიან ხშირად დავდიოდით იქ და გვინახავს ეს ადგილიც როგორია. თითიც რო დაადოთ, ეს დედაკვინი იშლება საერთოდ. აი, როგორ რა მეთოდით ფიქრობენ, მის ესე თან ბურღვა აფეთქებაო და მე რომ შევედავეთ ერთ-ერთი კამათი დროს წარმომადგენელს ესე გითხრა, კი ბატონო, თუ ესე საშიშიაო, მაშინ სხვანაირად გავაკეთებთო და სხვა მეთოდითო და თუზია საუბარი და ჩვენ ესეთ ადამიანებს უნდა ვენდოთ და დაუჯეროთ და მივანდოთ ესე ვთქვათ ამ ხელა კასკადის მშენებლობა. აი ამ ხელა რისკებს როგორ იღებენ თავის თავზე. მე ეს არ მესმის, უბრალოდ ესე ხელაღებით რაჭას და ხალხის განადგურება ამდენი მოსახლის, ამდენი აი რა უფლებით უბრალოდ აი ეს კითხვა მიჩნდება. რიონზე არანაკლებ ზემორაჭველებს მისი შენაკადების ეშინიათ. ლილი მეტრეველი მუშუანის პირას ცხოვრობს. მე იმ წყალმა იცის ძალიან ადიდება შვილო. მოდის როგორც ფაფა, დაგუბავს რიონს და რამოდენიმე ხანში ხსნის რიონი და გააკეთეს ფაფა და გასუფთავდება, მაგრამ თუ რიონი გადააგდეს შვილო და ნახევარი არ მოვიდა. როდის უნდა გაწმიდოს რიონმა ის ადიდებული მუშუანი, რომ ეს ქვედაუბანი გადავრჩეთ შვილო, რუსიან უბანი. იქ გაივლის ბროლის მთის ქვეშ შვილო. მერე დედაკვინი ნაშალი მთა და ეგ რო გასკდეს, უი ჯორფტერი. 7-8 გლეხს დაგმახავს ისე როგორც არაფერი.
Ამ ხეობაში 50-ზე მეტი მინერალური წყალია, სხვადასხვა დაავადებების სამკურნალო უანალოგო. წყლები ბევრია შვილო. რაჭის მჟავე წყლები 40 წელია დახლებიდან გაქრა. უებარი წამალი ახლა მთლიანად რიონში იღვრება. ნახე რა სასიამოვნო წყალია. მჟავეა და გაზია. ყოფილა შემთხვევები, როცა მინერალური წყარო წყალდიდობის ან მიწისძვრის შედეგად დაკარგულა. ფესების მშენებლობა ამ საბადოებისთვის ხელოვნური სტიქიაა. ეს წყაროები რა დაიკარგოს რას? რა ვიცი, მე აღარ აღირება სოფელში ყოფ. ონის ჰესების კასკადის ავტორები ამ ადამიანებს სამთავრობო არხებიდან პასუხობენ. ეუბნებიან, რომ მოსახლეობას საწინააღმდეგო არაფერი აქვს. რო რამე მოხდეს, ან მიწისძვრა იქცეს, გასკდეს, იგი წამოვიდეს. რიონი რო არ იყოს ნესტია, ცოტა იგია, ყველაფერი გადატკურდება. ხეხილი, მოსავალი, საერთოდ ყველა უარზია. მთელი რაჭა უარზია. მარტო ჩემი სოფელი კი არა, მთელი რაჭა. წასული და აქაო. უკვე აღარ მძინავს, უკვე ქალბატონო. უკვე ვიცი რომ აქ წყალი გადაიღეს. პირდაპირ სასაფლაოს თავზე გადმოივლის ის და ჩემი ქმარშვილი გუმბათში ჩაიტანოს. მათ ტელევიზორიდან არცხვენენ, რომ ქვეყნის ენერგოდამოუკიდებლობას ეწინააღმდეგებიან. 30 წლის მანძილზე რამდენი გეზია აშენეს, ელექტროენერგია გაიაფთა თუ რა ხდება, საწავიდეს. ინვესტორები მინისტრებთან ხმაშეწყობილები თბილისიდან უთვლიან, რომ ჰესი რაჭველების ბეღელს ხელახლა აავსებს. ყველაფერს ეფერებია რაჭველი. თოხუკა, ბარუკა, წყალუკა, მამაწოდ. ყველაფერს ეფერებით, მაგრამ გაბრაზებად სასწაული ვიცით. მშვიდობიანი ხალხი მხოლოდ იმას იმუქრება, რომ თავს არავის მოატყუებინებს. მაგალითად, როცა ამტკიცებენ, რომ გეოლოგიური კვლევა სრულყოფილად ჩატარდა, ან საერთოდ ჩატარდა. მარსიდან თუ გამოიკვლიეს, ან მარსზე თუ აქ არავინ მოსულა, არც ბურღილი გაუკეთებია, არც კვლევა ჩაუტარებია, სკოპინგს არ ატარებ, არაფერს არ ატარებ. და უბრალოდ გადაწერილს, გამაკვასალისგან გადაწერილ გეზეშე მოგაქვს და მეუბნები, რომ აი, კვლევა. აგერ არ არის? ამათ უნდათ, რომ რიონი გამოუშვა 10% და აი მათი ბუკლეტი რო იტყუებიან 50% წავაო გვირაბში მარტო და არაფერი საფრთხე არ შეექმნებაო. შავით თეთრზე წერია 10% წავა მხოლოდ და მხოლოდ რიონში. მრავალმილიონიანი პროექტის ავტორები შეიძლება მართლაც ორღობეში გაზრდილ ადამიანებს ელაპარაკებიან, მაგრამ განა ამ ორღობეებს არ გაცილებიან და განა სკოლის მოსწავლეც ვერ მიხვდება, რომ ბუნების წესრიგში ასეთ გრანდიოზულ ხელოვნურ ჩარევას შედეგიც შესაბამისი ექნება. რა უნდა მოგცენ იმის ფასი, რომ ეს ეკოსისტემა მოსპო, დაანგრიო ყველაფერი. უამრავი ფრინველი გადაშენდება, უამრავი სახეობა გადაშენდება. უამრავი მარტო თავი დავანებოთ ხალხს გაგვასახლოთ, თუ გაგვასახლეთ. აი ამას ხო ამ ბუნებას ხო საერთოდ ეს გადახრიო კდება. ტყე გადახმა იქ მივიდნენ ვაშლოვანში, მივიდნენ წაბლნარაში, ჩანჩურის ხეობაში, რა ხდება 8 წყარო დაეკარგა. რატო არ ადიან იმედის ტელევიზია აქ რომ მოდის და უправებს ყველაფერს? რატო არ ადის იქ იმ ხალხის გაჭირვებას რატო არ იძახის? ავიდნენ ჩანჩხალოვში. ავიდნენ იქ ბუთურავულში მთელი მთა მოწყვეტილი 4 მეტრზე თავის სოფლიანად. ყველა ამ სოფელში მოსახლეობა თავდაპირველად ჰესების მშენებლობას ეწინააღმდეგებოდა, მაგრამ სხვადასხვა მანქანებით ხელისუფლება მათ მოდრეკას ახერხებდა. რაჭველები პირობასდებენ, რომ პანკისი ერთადერთი პრეცედენტი არ იქნება. აქ სისხლით დავიცავთ ამ მიწას. ეს რაჭაა, მაგრამ რაჭაა და რა სიღრმისაა, მაგათ არ იციან. და ამ ჭაში ჩაიხრჩობიან ეგენ. ამ თვალწარმტაცი მხარის სიღრმეების კვლევას გეოდეზიური ხელსაწყოები არ ყოფნის. მისი ენერგეტიკაც მხოლოდ მეგავატებით არ იზომება. იქ დაბადებულ ადამიანებს, მოზამთრეებს თუ უბრალოდ მოაგარაკეებს. ყველას ვისთვისაც ეს მხარე ძვირფასია, არ სჭირდება იმის ახსნა, რომ რაჭას სხვა ენერგეტიკა აქვს. ხოლო ვისაც ახსნა სჭირდება, ძვირფასი ყოველთვის არ ნიშნავს იმას, რასაც დღესვე ძვირად გაყიდი. და პარადოქსია, მაგრამ ხშირად ნიშნავს იმას, რაც საერთოდ არ იყიდება, რაც აუნაზღაურებელია.